Calbatorne buda, batorne bu, ahlașa uși stom rizdruag, tchaut mi vesalbot, ce-i stom rebi, kahaberida, hanumem. Salami. Boge salme bit, boge salme bit. Ce am megobrebo? Rogora hart primul rikshe rikshe, minda kit hotta. Are ce am zis? Nu ca haber sa clavu iti nu ce am ti dihanie da mi chariero es. Bogu bit, ce am tan arien dres. Ce am ca haber? N-am duilat, n-am duilat. Hanu me bizgare si agar dau duilat asta. Dar ce me Magali, te-ai hanumit, suiți nu psul, ai set la mas pormași, cam o scopi, de rami, de rochi, tot samo ca la o pormi, tu ești tot halhi. Tu da, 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 tu Sfata șoris agareșuebii, da. Anu, is rom rom versuno ben magalitat kuchashi da is ragatsa komfortchi gadaiktsa, da. Da, akidan gamomtiner agrarie interes. Ki batono, zalen kar. Mod davitsqot kakhaber saubari. A, sachukari dagvavits nakatso, es tken. Es chemi, ha. Kolektivs, kho, diakh da eses kidev ai chveni khvino. Tken. Es rovitso diakh ra khvino ari es. Es Ager, ehla, vinoa, este aici, Ahmetis Mtsoane, tamza de bulia clasicuri metodit, aromatul imsubuki, vino tropicul, hilistonebit. Este aris diapira de șuili, vicit pelam, kaheci, chatomere, da, ce ne irtabulivat, cam ușuitez. Anușeni, s-a interesat proiectul, ho, ce ne irtabulivat, este brandi, am șem tot, ce ne brandia, da, zeta, ho, s-a interesat rațarisro, este aris pirul precedent. Hvino șeikfna, hvino da muzica șeikfna, ertmanetistvis. Ano, aka aks, mačvene pe lia, QR codi, umlitas, sukue, șeizeni, șemde, kada mi-e nevse uzliat, tagemon, da tan mous minus muzica, urban folk, talakuri, singerebis, trebuli, talakuri, șeizrulebis, fașul, somesa, treza, se vede. Nu, romeli. Când șeizrulebis. Nu, aruci, auci, le-am dat tagemon, tam guinos, da, nahot, romeli, muzica, uhdeba, guinis. Da, le-o stăm. Didi m-a dupa... Eski de ceveni tavari albumi, romelii zaris musicaluri, romelii zaris cu Ani dan HMD, rad zari kartvelobis shemakhsenebeli. Iga natural da, zalian kargi da, svata șor, proiecti tminda, da, uiți da, kithoro, es proiecti, hanumebi, upa. Sakma od karga khani ero... 12 celia, ce veni Arsebus. 10 celia Arsebus, es Ani dan HMD albumi, romelii zga mușui, tohola ce veni, upa, vart 12 celia, ertat namduilat. Ese uțuleli, cu elas, kithoa, cu tomu gacim, toro virtsnops, Hanumeps, Linarista, Romelia, concertevși, anu, nu, goniatru, albat, culile bahteba, andraga, sara, zvirpaso, megobrebo, ce nu arti, gupi, romelic, ce vii. Ise visini, anu. Ise visini, mes, eti bolo, da, ticeli, Hanumeps, Hanumeps, andrki, de torme, ticeli, ase. Alba, tu ești mtrova, roca ta mama, ce mi-ți le-o, tu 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 ce Am tău rebuli ca jazzi special, ba, ho? Tău rebis special. Tău rebis special. La toate câte. Ei, mi-am manup. Ceva bare, s-a stăvle belși. S-a dat cei coșa extra do când copilul bici jazzuri facultăti, da. David spre stăvla muzicaur s-a stăvle belși. Dacă i-a făcut șoili, s-a xelat bici muzicaur s-a stăvle belși. Da, și mi-ți le-a avut cuvârul, mi-se gip iruieli gazuliti programa, roza muhta. Cui că nașii, moștii americași, otrmuzită zâmețels, ștat Georgiași, Sava nașii, Louis Armstrongi s-a xelobis college. Ramat, s-a tăcut unde, că ce mi, șehedule bebi cam cara, vitcodi.
უბრალოდ დავიბადე მეორე მხარეს დედამიწის, მაგრამ ნუ მუსიკის მიმართ და საერთოდ ცხოვრების მიმართ, ესე იგი შეხედულება იგივენაირი მქონია და ამან ესე იგი გაამყარა ჯერ კიდევ 90-იანების დასაწყისში, ასე რომ შენი შეხედულებები და შემდეგ ავაგრძელე სწავლა მუსიკალურ სასწავლებელში, თუმცა შემიძლია ვაღიარო, რომ ვარ გამორიცხული მუსიკალური სასწავლებლიდან არა ერთხელ. Როგორი პაუზა. არა, თუმცა რას მინდა გაუსვა? ეს იმას არ ნიშნავს, რომ მართლა დაურჩი გაუნათლებ. ხო არა, როგორი ეკადრები. რას მინდა გაუსვა ხაზი? თვითონაც აღნიშნე, რომ ამერიკაში სწავლობდი და ლუი არმსტრონგის სახელობის კოლეჯში სწავლობდი და მოხდი აქედან. Da, ak ერთი ორი ხაზი. მოხდი აჭარიდან. ხო, აჭარიდან და ერთი ორი ხაზი გასასმელი რა არის? და მინდა მთელ საქართველოს ვანახო ადამიანი, რომელიც ამერიკაში წავიდა და საკუთარი ნები დაბრუნდა. იქედან ვერ ვიტყოდი, ერთი წავ, მოიცადე, მე საკითხი გასაგრძელებელია. არა, ერთი მხარე არის, კი დაბრუნდი, მაგრამ რამდენად საკუთარი ნები დაბრუნდი, ეს გასაკითხი. აი, ვისი ბრალია? ჩვენებული ახლა სახელგვარი. მექსიკა რო არიყავს, გაგული პროგრამი დაბის ბრალი. სახელგვარს დავასახელებ და ერთ-ერთი გვახდა, ესე ვთქვათ, ჯგუფს ადამიანი სტრუქტურის წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, სისტემის, უფრო ესე ვიტყოდი, ხო, სისტემის წარმომადგენელი, რომელმაც ჩვენ ბავშვები ვიყავით და ვერ მივხვდით. ახლა პასპორტები, ესე ჩამოგვარტვეს, ნუ წავედით. წაიღო პასპორტები არ ქონდა. რო დაწყდა საკითხი იმაზე, რომ უი, აი ეს ნიჭიერი ადამიანია, აგერ კიდევ ამ ჯგუფიდან ნიჭიერი გოგონა ის არის, მოდი ამათ ჩვენ დავაფინანსებ, დავიტოვებ და რა თქმა უნდა ჩვენ ახლა გადავწყვიტეთ დარჩენა და მოვიკითხეთ პასპორტი და არ გვაქვს პასპორტები, ამიტომ ცოტა პასპორტი საჭირო ყოფილა, რომ გაარკვიო ვინა ხო, თუ მაგი უნდა გაგვერკვია, უნდა გცნობა თურმე იქ აღარ არის საჭირო პასპორტი რა, თურჩები ხო და ჩვენ კიდე ესე მოგვიწია, რომ შევშინდით პატარები რა და მოკლედ ამ პასპორტის გამო წამოვედით უკან. თუმცა მე ვფიქრობ, რომ დღესდღეობით ეგ ძალიან კაი გადაწყვეტილებაა. არა, მე ვფიქრობ, რომ კარგი გადაწყვეტილება იყო, რომ წამოხვედი, იმიტომ რომ მე ქართველობის შემხსენებელი ვინ გამოუშვებ ამ ალბომს, ხო? ხო, ესე იგი, კიდე მოდი ამ პროექტზე გავჩერდეს. ამ პროექტის იდეა ეს, ხანუმ შენ მე ვთვლი, რომ ძალიან კარგი აგარი პროექტია. ნამდვილად, ნამდვილად. და როგორც იტყვიან, გისმეთ მთელი ოჯახი და გიყურებ. კი, ანუ შენ დაგე, შენი იდეა იყო ეს. კი, ეს იდეა სხვათაშორის, როგორც მუსიკალური ნაზავი, ასე ვთქვათ, გათანამედროვებისა და ქართული ფოლკლორის მოდერნიზაციისა, ამ მიმდინარეობის, ასე ვთქვათ, იდეა გამიჩნდა ამერიკაში და მაშინ როცა უკვე იქ ну, რამე 17-18 წელს ვიყავი რა, მაგრამ უკვე მე ასე ვთქვათ, ერთი 4 წელი ну, ჩვენთან ქვეყანაში, როგორც ცნობილი შემსრულებელი დასარტყამი ინსტრუმენტების ვიყავი და იქ ჩამომიყალიბდა ეგ იდეა, რომ მუსიკა უნდა იყოს რაღაცა ქართული და უნდა იყოს მერე მუსიკალური განათლებიდან გამომდინარე, ვთქვათ, შეზავებული თანამედროვეობაში, რომ ეს არ იყოს მიუღებელი ან რაღაცა, ну, გაუგებარი, ვთქვათ, ასე ვთქვათ, ჩვენი ქვეყნის გარეთ. მართალია, ეგ კი იყო 90-იანების ბოლოში და პირველი პრეცედენტი, ასე ვთქვათ, მუსიკალური ნაზავის, რაც განდაგანის პირველი გათანამედროვება მოხდა და საერთოდ, ну, ასე ვთქვათ, ამ მიმდინარეობის ჩამოყალიბება, შეთავაზება ქვეყნისთვის და არა მარტო ჩვენი ქვეყნისთვის, ეს იყო 98 წელს, სადაც განდაგანა გავაკეთე და ეთნოჰაუსი მოახდინა. კი, ეგ იყო ცდა, ამოდი ესე ვთქვათ. შემიძლია ვთქვა, რომ გაბედული ცდა იყო, იმიტომ რომ ალბათ მაშინ გებახსოვრება, ხო, ფოლკლორი ხელშეუხებელი რამე იყო და რაღაცა, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ისევ და ისევ მიუხედავად გამორიცხულისა, მაინც მუსიკალური განათლება იმდენი მეყო, რომ სწორად შემექმნა ეს, ასე ვთქვათ, სტილი, მიმდინარეობა, ფაქიზად მოპყრობოდი ფოლკლორს და არც ერთი ფოლკლორისტი არ გამეჯავრებინა, იმიტომ რომ იქ არის საერთოდ ჩვენს პროექტში ესეა რა, ეს მნიშვნელოვანი, რასაც ფოლკლორს ხელს კიდებთ, იქ არის უცვლელი ნოტები იმისთვის, რომ სხვადასხვა მოდერნიზებული ფორმით, ესე ვთქვათ, მომავალმა თაობამ ისწავლოს ზუსტად ის თემა, რაც არის ქართული და ქართული ფოლკლორული ის ცნობილი ჩვენი კომპოზიციები, ვთქვათ, ну, ნაწარმოებები, ასე ვთქვათ. ამიტომ ეგ იყო პირველიც და შემდეგ იყო კიდევ субтропики,
ეს უკვე ჩემი კომპოზიცია, დავით ოძილაშვილთან ერთად, რომელიც ასევე იყო ამის და შემდეგ იყო 2003 წელს გამოვიდა ალბომი ტიფლისი, სადაც ერქვა, სადაც ბაიათები მქონდა გაკეთებული, მაგრამ 2003 წელს უკვე იდეაში ისევ ამერიკაში სხვათა შორის მოხდა, ეგ რაღაც პერფორმანსის გამო, რომ მე წარმოვიდგინე და, ნუ, ასე ვთქვათ, დავრწმუნდი იმაში, რომ ჯგუფს ესაჭიროება სამი მანდილოსანი, სამი ხმა და დანარჩენი ჩემი მუსიკალური თავისუფლება იქნება უკვე უმაღლეს დონეზე, რასაც დღეს მე ვგრძნობ და ვარ ბედნიერი ამ ადამიანებთან ერთად. ჩემს ანგელოზებთან, ეს ეძახიან კახაბერის ანგელს, ხო იცი? კახაბერის ანგელოზებიო. მოკლედ ხანუმები. ვინ მიქვია ჩარლი? ანა, ფილფანი, სვანეთი. დიანა ზურაბიანი, ასევე სვანეთი. ბატონო, ქუთაისი, ეკა გურეშიძე. შეგერე, მოდი უნდა გახავს. ჩემი ქუთაისი. ნახე, ნახე, ქუთაისი შეხუთა და ჩვენ ახლა ზღვაზე კარგად ჩამოდიხარ გასარუჯა. უკვე ზამთარია და თქვენ სეზონის დასაწყისში ჩაგეკუთეთ. ბათუმში კი არა, სეზონი ქუთაისში და მოგინდათ. მოგინდათ სვანეთში, ხო? თქვენ საზაფხულო ჩაგეკუთეთ, მე მოგიწევთ გაზაფხულის ბოლოს. აუ, მაინც ქუთაისში უნდა გაიარეთ. ჩვენ ახლა ვალდებულება არის დღეს გადაცემაში, რომ აი ეს რეგიონები შემოსავლელი გვაქვს. კი, აუცილებლად. ქუთაისში არ გელაპარაკები ახლა ისედაც ჩაგეკუთეთ. ხო. სვანეთი და აი გამიჩუკდა გული. ეხა მოიცა ჯერსად და ხარ აწინ ახლა წვის ახოს მოგცემ. ესე იგი, წეგან ახსენე გახარ რომ დასარტყა ინსტრუმენტი ბავშვობიდან უკრავ ვიცი. კი, 6 წლის მქონდა პირველად შეხება დასარტყა ინსტრუმენტიდან, დიო. როგორ ეყარებოდი მეზობლებს წარმოვიდგენდი. ცეთ მეზობლებს არ აქშეზე რა თქმა უნდა კარგი ბავშვი იყო, ხო? უფრო დასრულზე მერე იყოდო რა კარგი შეწუხებული იყო, მაგრამ ეხლა ძალიან სიამოვნებთ და ამაყობს ბევრი ჩემი მეზობელი, რომელიც მაშინ არ ამაყობდა. იყო შეწუხებული. ეხა ამაყობს იმით, რომ თურმე რავად ყველა არ მოგვითმენიაო. ესე იგი. ხო და მეც მაგას ვეუბნები ყველას. მიეცით ნიჭს გასახანი. ცოტა მოითმინეთ ბავშვობაში თუ და მე ქუჩას გასახელებს, ეზოს გასახელებს, მეზობელს გასახელებს, რა ვიცი. ახლა ამაყობს უყველა რომ ჩვენ ხელშია გაზდილ და ახლა კითხოს. კი არ უშლიდით გაცო ჩვენ პირიქით მომხნევ. კი, ახლა კი ნამდვილად. მინდა აღვნიშნო რომ მარტო კახაბერი მესმის რომ უკრავს ახლა დასარტყამს და ყველა მიცის ეს, მაგრამ გოგოებიც ხო უკრავენ? გოგოებს არ მოუნდეთ თუ არა ისეთ აკრობატიკას ჩაატარებენ. მე ყავენ კიდევაც ხუროვის გარეშე. მე უკრავენ ღერიან ყველა. აი წეგან ჯგუფი რო ახსენე როგორ მოხდა ეს ყველაფერი, ზუსტად ეგ იყო დანიშნულება რა, ჩვენი ინტერესი რომ ჩვენ უნდა ყოფილიყავით ეს თქვენ მულტიფუნქციური ჯგუფი. რა გაგებით? ანუ გვინდა და გვიცეკვებით, გვინდა და გიტარას დავიჭერთ, გვინდა დოლზე შემოვკრავთ, გვინდა დავადიჯებთ და გვინდა ასე შემდეგ. მოკლედ რა, სამხიარული ჯგუფი ვარ. ხო და გოგოების ნიჭერებას რო გავსვა ხაზი. ნამდვილად. ნუ ხმებზე აღარა მაქვს საუბარი, იცის ყველამ და შეიძლება ვიცადე. მე სულ მაქვს გადაცემაში ბანტიანი გიტარა. აჰა, ბანტიანი გიტარა ქეგააძრო ქუთაისურაცია. თუ გინდათ მე დავუკრავ და დავამთავროთ გადაცემა, თუ გინდათ. არა, მომე მისცეთ და ესა იამაყე შენ მოკლედ რეგიონით. თოთ. ხო და აი რისი თქმა მინდოდა რომ ეს ადამიანები აღმოჩნდნენ იმდენად აი დიდი არეალის მქონე შემოქმედებითად, მუსიკალურად. ნუ ეხა იმას აღარც ვიგახა ფოლკლორთან დაკავშირებით მე ვეკითხები ამათ, იმიტომ რომ ესენი ფოლკლორისტები არიან და ნუ ეხა ისტორიას რომ მივყვეთ კიდე, აგერი ჩემიანა საერთოდ, ნუ სვანეთში რავიც რამე თუ ფოლკლორული შემონახულია და აფუძნებულია და დღეს ვითარდება და გრძელდება ეს აი ფილფანების დასახურება. ძალიან ესე იგი ამის ხო, ნამდვილად გეკუთვნით, მადლობა და ეხა რო გავამდელო. რეალობაში ეს როგორი მომენტია, იცი, ის რაც მიშრომია, შემიძლია ვთქვა, ის რაც დამითესია, ხო იცი რა, რასაც დაწესავი მას მოიმკიო. ალბათ აი ყოვლის შემქმნელმა ეს საჩუქარი გამიკეთა ცხოვრებაში და აი ეს ადამიანები ჩემს მეგობრებთან ერთად, რომელთანაც ერთად დავიწყე ძებნა, ასე ვთქვათ, მუსკომედიის თეატრში, მაშინ დოიაშვილთან და რუსამ ორჩილაძემ, მოკლედ ჩვენ შევხვდით ერთმანეთს კასტინგის დროს და მას შემდეგ ვართ ერთად. მოკლედ აქედან გამომდინარე, მინდა მადლობა უთხრა ჩემს ანგელოზებს და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა კიდევ, რა თქმა უნდა, ქართველებს. სმენელს
რომელმაც პრინციპში ჩვენ მოგცა ის მუხტი და ჩვენ შევინარჩუნეთ თავი და კიდევ შევინარჩუნებთ. 15 წელიწადზე მეტი ვიმუშავე იმისთვის, რომ ეს პროექტი შექმნილიყო. დღეს კიდევ ჩვენ აი ესე ლაღად, მშვიდად, თავისუფლად ვართ მუსიკალურად. დმხიარულად და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგ საქმესაც ვაკეთებთ და ძალიან ვახარებთ და ვახსენებთ ქართველობას ჩვენი მუსიკალური შემოქმედებით. Არცოს ამბობს არცარას ხან გამოქრთის ხან ქრება ვერ გავიგებ უყვარობა მოდა მე მუქრება მაგრამ როცა შემამჩნეს დაღრმილს და მოცხენის მე ფერება მე ხვევა მიკოცნის მხოლოდ შუს და შუბლზე ამბორი ვერ გავიგე რას ნიშნავს მიშორებს თუმა პირდება სიცოცხლეს შესანიშნავს არცოს ამბობს არცარას შარა და ფარული სინამდვილე გადამეღცა სატრფო ლეგენდარული. სატრფო ლეგენდარული. ესე იგი, რომ მოუშვით. ტელეფონი მათ ხუთაიში უნდა დაბრეკო მივდივარ. მიაქედა მიდა. ხო, დაიწყე მუსიკა სალონური. სალონური სატრფოები რო იყო ხუთაიში. მე ერთ ფაქტს აღვნიშნა, მინდა აღვნიშნო, რომ ეს სამოსი ასევე არის ჩვენი წარმოების და ყავს გენიალური ერთი გენიალური ადამიანი, ალბათ ნინო ჭიღლაძე, რომელიც არის მართველი, ასე ვთქვათ, ჩვენი სამოსის ხაზის. სულ რაღაც 3 წელია, რაც შოურუმი გავხსენით და მოკლედ, ნუ ეს არის ასე ვთქვათ, ხანუმების გამზადებული, ხოლო, ნუ, ჩემ სამოსთან დაკავშირებით მე ვილაპარაკოთ კიდე. ხო, კი, მივალთ აქამდე. უბრალოდ გოგოებს რა მინდა მარტო დაკურა არ. ახლა მარტო კახასაც უარ გამოგვიდეს საუბარი. რამდენად კომფორტულია კახასთან მუშაობა და როგორია აი გავიდე სამუშაო პროცესში. არა, ვიყო, ნუ მოვიდე. კეთილინები, მოისმინე. ხო. რაღაცა ალბათ ის წლები მოწმობს იმას, რომ ჩვენ 12 წელი თუნდაც რომ მართლაც ძალიან რაღაცა ისეთი კარგი. ჯერ არ გუჩხუბია, სხვათა შორის. ასე კახას აღარ ვკითხავ ახლა, რომ გოგოებთან მუშაობა როგორია, თქო, მე დარწმუნებული ვარ, რომ სამგოგოსთან მუშაობა როგორ აგლიჭავს ნერვებს ადამიანს. მე რა დღეს შეგხვდი? აუ, არა, მართლა შევილია როგორც მუსიკოსმა ვთქვა, რომ მე ვარ ბედნიერი ადამიანი რა. რამინა კიდე რო ვკითხო ახლა, შენს კანდიდატობაზე მინდა რო ვკითხო ბათუმის რის კანდიდატობას. დავა კონკრეტულად. ეხა ვიცი როგორი დროა. ეხა ისეთი დროა, ყველაფერი უნდა დავა კონკრეტულად. ხო, კონკრეტულად, აუცილებლად კონკრეტულად. მის მერობაზე მინდა კითხო. რატო დაიგვიანა აჯარული ხაჯაბურივით? ან დააგვიანა, ან გემოს აჩვევს. ხო. აჩვევს, ხო იცი? სხვათა შორის ეს პიჯაკი დებატებისთვის შეიკერა, მაგრამ არ ჩატარდა დებატებია, იმიტომ მაგას მოვედი შენთან. დებატები რა და არ ჩატარდა დებატებისთვის შეკრილი პიჯაკი. პიჯაკი აგერ გამომადგა აგერ ვანატი, ხო ხარო, მე კოსტუმში შენთან ერთად. უკეთესად დავჯდებოდია. ამიტომ რა შეიძლება ქალაქ ბათუმის მერობას და დავაკონკრეტებ იმ ფაქტს, რომ პირველი დამოუკიდებელი კანდიდატი
პირველი დამოუკიდებელი კანდიდატი ბათუმის ისტორიაში, როგორც მერობის, აღმოჩნდი მე, რაც CSK-ში მომილოცე სხვათაშორის. თურმე არავის აზრად არ გაჩენია აქამდე, რომ ისულიყო და ყოფილიყო ხალხისგან, რაც იდეაში. ხო, დამოუკიდებელი კანდიდატი ხარ ისტორიაში პირველი. კი, 2017 წელს პირველი განაცხადი გავაკეთე ეს იგი ამ თემაზე. პიჯაკზე მოგიყევი, დანიშნული მთავარი თემა კიდე ეს არის. არა, მე რა მომწონს, ზოგადად მომწონს, რომ შენ განაცხადე, რომ ბათუმის მერი უნდა იყოს მაგალითად აპოლიტიკური ადამიანი, რომელიმე პარტიის წევრი რო არა და არა, ხო, მე ძალიან მოუხდება მაგალითად ბათუმის ეგეთი მერი. არა, ხაშურზეც მოუხდება, არა, ბათუმიდან დავიწყო. მეცეგრეფირო, მართლა ეხა ხუმრობა და მეორე მხრივ საინტერესო ფაქტი აქ ის არის, რომ ბევრმა ვერ გაიგო თუ გაითავისა, ასე ვთქვათ, ის ფაქტი, რომ ჩემი ინტერესი კი არა, რომ პოლიტიკაში მანდა მაინც უნდა ვიყო და პოლიტიკაში მოვიდე, არამედ ქალაქ ბათუმის მერის პოზიცია, რომ გამოვიყვანოთ პოლიტიკიდან. კი ბატონო. რადგან ეს არის ტურისტული ქალაქი და შესაბამისად ცოტა სხვა რამ ესაჭიროება, ასე ვთქვათ, ამ ქალაქს თვითონ პოზიციიდან გამომდინარე რა, პონტო ესე ვთქვათ, პოლიტიკურიდან. სხვა დანარჩენი რომ გითხრა, ჩემი კამპანია ჩავატარე $100-ად. და მიიღე 1%. აბა მითხარი ვიმოდი. $100-ად. დაითვალე ერთ გას. საჭირო რო კამპანია. გააცრე ხა დასაცდელი და პროცენტები დაიწყო. $100. $100. 300 ლარი წარე. და ამით მივიღეთ 1%. რა ვიცი, გადავთვალოთ ახლა, ვინ რამდენი დახარჯა 1%-ში და ვინ არის მოგებული. ხო, ვინ რა. რა თქმა უნდა, ვერ მოვიგეთ ამ ეტაპზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვართ მოგებულები. ხო, რა თქმა უნდა, ეს ვიცი, ბევრი მიზეზი არის საჭიროა. უბრალოდ მე მაგალითად თქო, კიდე ერთხელ ჩემ აზრს მოგახსენებ ამასთან დაკავშირებით, მომწონს მაგალითად ექსლა. ექსლა. ხო. და მე თუ მკითხავ, უნდა გახდე ბათუმის მერი. ისევე როგორც შე უნდა გახდე ქუთაისის მერი. აჰა. იმათო ხედავ გამოსავალს მე. ანუ შეიძლება და ანუ შენ ახლა ჩემთან შედარებით უფრო გამოცდილი ხარ ამ ამბავში და შენ რომ გახდე ქუთა ბათუმის მერი, მე რა ხალხი აი მიხვდება რომ აქ სვანაირი ის არის აზროვნება და რა. რაფერს გინდა ამაგიდა სადაც გინდა იქ წეიღე ბათუმში დაძგავ ხან ქუთაისში ჩამოვალ დაგე ჩვენ ინდერებთ ასე შემდეგ და რა ვიცი. წაღა ნახსენე შოურუმი და ამაზეც მინდა რომ გითხო რა. ხო, ნუ შენი ხაზი გაკრაც კახაბერის. კახაბერის, ხო. კახაბერის ღვინო, კახაბერის თანსაცმელი. რა აქვს რა. რაღაცა ღვინო და რაღაცა მესმის, მაგრამ რა მინდა რომ კითხო ხა. ბათუმში ხალხი მიდი ძირითადად გასახდელად. ხო და ჩასაცმელი ხაზია იქა. ღვინოები და რაღაც სხვა ბრენდები შეიძლება. ეხლა ნახე რა კომპლექტაცია, მუსიკას ვრთავ, ღვინოს ვასმევ, ხვდი, ვასმევ, ხვდი. ჩაულებრივი. ბუკეტი ახლა პანდემიაში ისეთი დაკავებული ვიყავი ამ საკითხით, მაგალითად, იმიტომ რომ მუსიკა არავის არ ჭირდებოდა და ეხლა რა გინდა სად უნდა გემღერა, ხო? დაკავებული ვარ და ამ შემთხვევაში გახადე ჯაზი, გახადე თან გახადეთ. მართალი გითხრა, ეს არის, ხო? პირველი ბრენდია, ასე ვთქვათ, არტისტის თავში არამი ვარ ეს, მაგრამ ეს თამდაბლობის გარეშე რომ ვიცოდეთ, გავგარკვიეთ უბრალოდ, რომ ვთქვათ. კი, ჩვენს ქვეყანაში არის პირველი ბრენდი და არის ორი მიმართულება, თავისუფალი და ну, а გამოსასვლელით როგორ დავარქვათ, ასე თქვა. და მნიშვნელოვანი ფაქტორი ის არის, რომ ეხა მე მართლა იმ სიბერში დიზაინერობა კი არ დამიწყია, ის რა ქვია და 4 სეზონის წელიწადში გამოშვებას ვაპირებ. არამედ ეს არის იგივე წამოსული აი ამ ალბომიდან, ქართული, ნაციონალური, რეგიონალური მუსიკის მოდერნიზაციიდან, ზუსტად იგივე მიმართულებით, მოკლედ რო გითხრათ, არის სამოსი. ძალიან მალე წამოვა ხანუმების ხაზი ასევე. და იქნება კახაბერი და ხანუმები, როგორც ანუ სამოსი, როგორც მუსიკა, როგორც ჩვენ და ასე შემდეგ. ძალიან ძალიან კარგია, საინტერესო პროცესია. და მართალი კომპოზიციაში ანუ რაღაცა ისეთ კომპლექსურია, ხო? და მთავარი თემა კიდევ ის არის, რომ დღეს ეს სამოსი მოგზაურობს საზღვარგარეთ. უამრავ ადამიანს აცვია, თუნდაც ის ფაქტი, რომ ჩემი დიდი ბაბუას სურათი, დურსუნ ბაბუს სურათი აცვიათ და დადის იქ სადღაც სხვადასხვა ქვეყნებში. მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და იქ ხა მოკლედ რო არ გაგვიგრძელდეს ძალიან ბევრი საუბარი, ამასაც ძალიან ბევრი განშტოება აქვს ამ სამოსს რა, ყველაფერი ისტორიასთან არის დაკავშირებული, რეგიონებთან და ასე შემდეგ.
ამიტომ ერთი სიტყვით მადლობა რომ ახსენეთ და მე ძალიან კმაყოფილი ვარ და ბედნიერი ვარ იმით რომ ჩემი შემოქმედება ასე ვთქვათ სხვა მიმართულებაშიც შეიძლება რომ ასე გამოვაჩინოთ რა და ამიტომ სხვათაშორის კარგია და კიდევ ერთხელ მინდა რომ ხელოვანი ხალხი ცოტა სხვანაირი კრეატიულად აზროვნებს რაღაც რაღაცებში იგივე ნუ მინიმუმ 60 აღარ გვიჭის ხო ხო რა კოსტუმირებული ვარ სასმელიც იქნება მუსიკა კი გვაქვს სასმელიც გვაქვს ისიც გვაქვს დანარჩენ პროექტებს არ ჩამოვყვება ერთი რაღაცა მინდა და გოგოებსაც მინდა რომ კითხოგე რას მინდა ახლა მესმის რომ წარმოშობით სვანეთი და იმერეთი და ეს ბათუმლები მე ვისაც ყველა მღერის ყველა მღერის აი მაგალითად ახლა ჩვენ ბავშვობაში მანსანკაცრო თამაშობდით კამე ბათუმიდან როდესაც ჩამოდიოდნენ გუნდები და მე ვთან მეგობრობ რა თქმა უნდა ახლა ყველა მღერო და მაგრამ სიმღერაში ჩაგრავდნენ აშკარად რა არა მე ხა ეს მიკვირს რას მეუბნება ხო რა მეც მიკვირს არა ყველა მაგრამ დღერო მე მაგალითად ჩემ მე რა რას მიზეზია თქვა მის კითხვა მინდო და ხო არ იცი რამე ეს იოდი სხვის ჰავა კარგად მოქმედებს ხო არა მე უფრო მიტყოდი ასე უბრალოდ ბათუმის ყორე მღერება სხვაზე უკ შესაძლებელი აღარ სხვა რო გაგდა მთა ერთად ცოტა სხვა გაგდა გაგდა ერთად რო უკავს სხვანაირი რეაქცია შესაძლებელი გაგდა დასალევი გაგდა ყველაფერი გაგდა მე უფრო როგორც აჭარელი რითმ სექციას მივაწვევოთ რა იმიტომ რომ მაინც თავისი რითმი აქვს იგი ეს განდაგანა ამბავი რაღაცა ვინ ვართ მისტიკა ვართ უფრო თქვენ ეგენი ტრანსში არიან სხვანაირად ასე ეგენი სტილი ტრანსი უნდა შევიდეს სერიოზული თემაა და მოჭერ შეიძლება ჩხუბი დავამთავრო სიმღერით მინდოდა მაგრამ მაინც მე მგონი აი რა გაციო პირواد აა 12 წლის განმავლობაში ხა გინდა როგორ ჩხუბო სვანეთი უფრო მედიტაცია ქუთაისი დაგვეხმარეთ უფრო აი მრავალხმიანი სიმღერა მრავალხმიანი სიმღერა დედამიწის ცენტრია მეტი რა ვქნათ აჰა მოხაზა პირდაპირ ზოგადად დავთვალეთ ამ საკითხს რა გეთანხმებით რა უფრო მინდა ვთქვა რომ ჩემთან დაკავშირებით სიმღერაზე ვერ ვიტყოდი და თავს ვერ დავდებდი ანუ მე უფრო ავტორ შემსრულებელი ვარ ის რომ მომღერალი 10 წელი ვეგონე ეგ როგორც პროდიუსერმა ვიმუშავე მაგ საკითხზე და გამოვიდა რომ ანუ ავტორ შემსრულებელი და ჩემი თავი გავხადე ესე პოპულარული მაგ დროს იმიტომ რომ ის წინ თუ არ იდექი და ახლა მომღერალი თუ არიყავი ისე ახლა უკან მდგომები აღარ ჭირდებოდა ეგე და გამიგებს ახლა მუსიკოსები აკერ და მე მაინც მუსიკოსი ვარ მე უკანა ფლანგიდან ვარ ერთობიდან ვარ უფრო ესე ვიტყოდი რა ერთობიდან ამიტომ ეს ყველაფერი ესე დაალაგდა რომ დღეს აი მომეცა ამის საშუალება და დღეს ვარ თავისუფალი მუსიკოსი გინდა მღერი გინდა ცეკვა გინდა ყველაფერი მინდა ვინოს გამოვშო მინდა დასაცმოს გამოვშო და დასაცმოს გამოვშო რამფერს მინდა ისე მოკლედ ვარ და ასე ვარ მოკლედ ძალიან ძალიან კარგია და კიდევ ერთხელ მინდა აღნიშნო რომ ასეთი კარგია რომ ეს ყველაფერი კომპლექსურად შეგვიძლია და სხვა სხვანაირად ხედავა ამ ყველაფერს და ჩვენს ქართულთან შესაბამისობაში შეხამებით თანამედროვეობასთან სინთეზით ამ ყველაფერს აკეთებ გინდა მუსიკაში გინდა რა ქვია ბიზნესში თუ რა ვიცი რა ხო ყოველ შემთხვევაში ცდელობა ხომ არის და ეგ უკვე რაღაც ნაბიჯებია ასე ვთქვა და თქვენის ნებართვით ბატონო ნიკა მე გამოვიყენებ თქვენს ეთერს და მივმართავ სრულიად აჭარას 31 დეკემბერს კახაბერი და ხანუმების ცოცხალი პერფორმანსი ჩატარდება ერას მოედანზე 12 საათის შემდეგ ერთად შევხვდეთ ახალ წელს და ჩვენ თელ ჩვენს კონცერტს ასე ვთქვათ და ახალ წელს გავატარებთ ბათუმში აჭარაში და გეპატიჟებით ყველას დიდი სიყვარულით მოგზანდით და ერთად შევხვდეთ. ძალიან ძალიან კარგი იქნება, ძალიან კარგი და შემოვნებით თუ კი მექნება იმის საშუალება რომ მეც არ ვიყო რაღაც ძალიან კარგი იქნებოდა. ბათუმში მეც ამან ძალიან მიყვარს იქაურო. მოკლედ, რა ვიცი, მადლობა მინდა გადაგიხადოთ, შემოგარგებო რომ მესტუმრეთ და აქვე წარმატებები მინდა გისურვოთ. დიდი მადლობა. ველასფეროში მე დარწმუნებული ვარ რომ რასაც ხელს მოგიდებთ, აუცილებლად გამოგივათ ის ყველაფერი, იმიტომ რომ ყველაფერს გადასარევართ ართმევ თავს. თქვენ ბატონო ხელი მოგვაკიდებინეთ და ჩვენ დავალაგებთ. ჩვენ დავალაგებთ. მერე დავალაგებთ. მოკლედ, შემოკარგებო, მადლობა სტუმრობისთვის, წარმატება და რა ვიცი, სულ მალე ახალი წელიც აღარ დარჩა ძალიან დიდი დრო და ამდენსაც გილოცავთ და იმედი მაქვს რომ
Ce gana stui trod, kidem zalem, beurit eli mausmen, tkven khmasta, tkveni nakhvit, smenit. Da, მოგიწევთ ქართველი და არა მარტო ქართველი საზოგადოება და ნამდვილად. მე ვიტყოდი მოგიწევთ და თან მოგიწევთ სიამოვნებით. სიამ რა თქმა უნდა, მხოლოდ სიამოვნება, სიყვარული და სანამ ჩემო კახაბერ სანამ ახალი წელი მოგვიკაკურნებს და ერას მოედანზე შევხვდებით. მანამდე ჩვენი ეთერიც რამაზე კომპოზიციით რო დავამთავროთ არ იქნება ურიგო დამეთახმებიან ჩემი ქალბატონები ცაგერ. აუცილებლად ჩვენ ორი სიტყვით ამ კომპოზიციაზე მადლობა, მადლობა თბილისობაზე შეიქმნა სპეციალურად ამ კომპოზიციის ესეთი თანამედროვე ვერსია ჩვენი მხრიდან რუსამ ორჩილაძის სიმღერაზე თბილისო. Ეს იყო ცნობილი სიმღერა ადრე თუ გავსოთ მაია ყარყარაშვილი მღერო და ეხა კი თბილისობისთვის რაღაც სპექტაკლისთვის მომზადდა მოკლედ ეს რამოდენიმე მუსიკალური ნომერი და ჩვენ მოკლედ შევასრულეთ ეს სიმღერა რომელსაც ეხა შეგისრულებთ თქვენ სიმღერა თბილისო რუსამ ორჩილაძის კი ბატონო მოკლედ გიტო კახაბერს და ხანუმებს მე აქვე საუკეთესო სურვილებით უნდა დაგემშვიდობო ძვირფასო ტელემაყურებლებო უბრალოდ შეგახსენებთ რომ ჩვენ ერთმანეთს მომავალ პარასკევს აღმოს 11-ის ნახევარზე ფორმულას ეთერში შევხვდებით. კარგად ძანდებით. So